მოგესალმებით უყურებელს, მე ვარ რატი და დღეს მე გადავიღებ Brawl Stars და მოგეცნებათ ეს დოიჭვირ და ლაიქი და კომენტარით გამოიწერეთ ჩემი ხი და გააქტიურეთ ზალის წინა კეთე ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. დღეს მე გვირბო Brawl Stars-ში ავალ 30,000 თასი და გავხსნით Legendary Star Drops, ასევე ტროფი ისა Brawl Pass-ის დავხური და აქაც გავხსნით ერთ კიდე გარანტირებულ Legendary Star Drops და ერთ ჩვეულებრივ Star Drops. ასევე აქ უფასო რა მაქვს, აი ეს უფასო 12 პიცა მაქვს, უი პიცებზეც გამახსნით და რაღაცა. თუ იქნება ყუთები, გავხსნით პიცებით. ასევე ეს უფასო რაღაცა და მეგობრებო, 8 დღეში და 22 საათში გელოდებათ უმაგრესი ვიდეო. აქ წერია რომ უნდა გავხსნათ, ანუ ეს ბოლო ორი დღე გვექნება ერთად რა. ერთად უნდა ავიღოთ. უნდა გავხსნათ 9 ცალი, მაგრამ მე გავხსნი 18 ცალს, ჩემ მინი აკაუნტზეც გავხსნი პლუს კიდე 8 ცალ random star drops და გარანტირებული legenda star drops, legendary star drops, რაც არის ძალიან კარგი და არცევი daily-ში მაქვს უფასო, ხო, მეგობრებო, 192 ჯემი მაქვს და ვინც არ იცით, Phoenix Crow-ს ყიდვას ვაპირებ, მაგრამ თუ არ მოგდო Dark Lord Spike-ი, აუცილებლად ვიყიდი მას და ასევე ეს სკინიც ძალიან მომწონს რა, ის Jade Agent Gold-ი, ამაზეც დავფიქრდები. მოდი ვთქვათ, ესენი ავიღოთ, ბოლოდან წამოვყვეთ. არაფერი წესიერი, აბა აქ ვნახოთ. არც აქ არაფერი. მეგობრებო, დახველებისთვის დიდი ბოდიშით, იმიტომ რომ გაცილებული ვარ და ძალიან ცუდად ვარ. მაგრამ რა ვქნა, სხვანაირად არ გამოდის. სხვანაირადაც იგი გამოვიდოდა, მაგრამ არა უშავს. ხო რა, იმედია არ მიწენთ. მე ხო მეგობრებო, ასევე ნელ-ნელა ყველა ბროლერი მყავს 20 რანგზე, 380 თასზე. ვინც იცით, კიდე ერთხელ გეტყვით და ვინც არ იცით, ხელახლა გეტყვით. გეტყვით ეხლა. ვაპირებ რომ ყველა ბროლერი ავიყვანო ჯერჯერობით 20 თასზე, 20 რანგზე. მერე ყველა ბროლერი 25-ზე, 30-ზე, 35-ზე, 40-ზე, 45-ზე, 50, ანუ მაქვს თაიერზე რა ვაპირებ ყველა ბროლერის აყვანას. ხო, დღეს ჩვენ თუ როგორ უნდა ავიდეთ 30,000 თასზე, რა ბროლერით უნდა ავიდეთ, ავალთ ეშით. და ეხლა ბევრი მეუბნება რომ რატო არ თამაშობ სპაიკით რა, უფრო მალე არა ხვალო. მინდა რომ Dark Lord Spike-ით დავიწყო თამაში სპაიკით რა. ძალიან მომწონს Dark Lord Spike-ი. სულ რაღაც 32 მატჩი, ასე 32 მატჩი რა, 32 თასი მაკლია, იმედია ინტერნეტი არ გამიჭედავს. თქვენ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა და ზარის ღლაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ. მე მგონი 4 თუ 3 გამომწერი მაკლია, აღარ მახსოვს. ანუ გამომწერი, მაგრამ გამომწერი მაკლდა 350 გამომწერამდე და გთხოვთ რა, თუ მალე ავალთ, ძალიან კარგი იქნება აქ. ვიღაც აპირებს მოპარვას. ეგრეც ვიცოდი. ტყვიას რატო ვერ ვარტყავ, არ ვიცი. ვერც გავრბივარ. ეხლა გავიქცი ასწრაფ და მოვახერხე გაქცევა. ეხლა მე დავუშვებ და ვეცდები გავანადგურო იგი. მეგობრებო, უცბად ერთი წუთი დავაპაუზებ და მალევე დაგიბრუნდებით. დავუბრუნდი მეგობრებო, აქ ზონაში ვკვდებით. გამოვიდეთ, რომ გადავრჩეთ. უკვე ტოპ 5-ში ვართ, რაც არის ძალიან კარგი. აქ ლიონი გახრა და იმედია ჩემთან არ მოდის. ტოპ 4 მშვენიერია, აქ ფრენკია. ამოიყენებს სუპერს და მე არ გამარტყავს, ძალიან კარგი იქნება. ეს მოდი ვთქვათ, სიცოცხლე მოვემატოთ. დაინამაიკი 5 power cube-იანი, აი ეს დამაი ჩემზე წამოვიდა. არ ვიცი რატო ჩემზე, მაგრამ ეს სად მოდის? სად გადავრჩით? სად გადავრჩით? უკვე ტოპ 3-ში ვართ. რაც ძალიან კარგია, ედგარი და დაინამაიკი ალბათ ყველა მე გამომირაშავს და ასეც იქცევა. ისის გამომირაშავს ალბათ, რა ქვია, ედგარი. არა, იქ გადარაშა, კაი. ჩავხტით შუაში, ჩვენს ასევე მივიღეთ უკვე მონაწილეობა. არა, ღმერთო მიშველე. კაი, მესამეზე გავედით რა. რა უშავს? პლუს 700? პლუს 10000 რა 7 კაც. აქ მასტერი ავიღეთ, მოდი ცოტათი გავიდეთ. 750 კოინი. და უკვე 22,000 ხა მაკლია 30,000 თასზე ამდე. ძალიან ცუდად ვარ მეგობრებო რა და მეგობრებო ამ წელში ჩვენი მიზანი არის მოდი 1000 გამომწერზე ავიდეთ. ძალიან დიდი დრო არის და რატომაც არა მოვახერხოთ 1000 გამომწერზე ასვლა და 1000 გამომწერზე თუ ავედით ძალიან კარგი იქნება რა. და მეგობრებო ამ იმაზე რა ქვია, არდადეგებზე ზაფხულის არდადეგებზე არა რა ცუდ მომენტში ჩავხტი ვა, გადავრჩი? არა, ვერ გადავრჩი, არა გადავრჩი. რას ვამბობ, ხო? არდადეგები რო იქნება სამთვიანი ზაფხულის. ნელ-ნელა სტრიმებსაც შემოგვთავაზებთ ხოლმე რა. მაგალითად, აი Brawl Stars-ში როგორ მიმატებ ხოლმე რანკს, თასებს და ასე და ასე შემდეგ და აქ რა ცუდად ვარ ჩაკეტილი. ქვემოდან ეს ჯანდაბაც ქვია როგორ მავიწროვებ სად გადავრჩით? რატო არ ხდება? მიხვდა, ძალიან ცუდი რაღაც გააკეთა, ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. გადახდი რა ნუ. რა დროს რონალდოა ძმაო. ხრუსს უნდა რომ მიიყვანოს, მაგრამ ვერაფერს ვერ ვასწრებ და ღვალთ მე შეზრი პლუს 2000? ზუსტად პლუს 2000 და ზუსტად 20 000 მაკლია, ანუ ტოპ ორჯერ ორი პირველი ადგილი მინდა რა. კაი, ხლა იმედია მინუს თასებს აღარ ავიღებ და არანაირი მეხუთე, მეექვსე. ტოპ ოთხში გარანტირებულად უნდა შევიდეთ რა, რომ ნუ მისტრიქები რაღაცა არ დამჭირდება, როგორ არ დამჭირდება კაცო რა მეორე მატჩში პლუს ერთი თასით. ვიქნები წინ. ანუ ორივე პირველი ადგილი მინდა რა, თუ მინდა რომ ორ მატჩში, თუ მინდა რომ სუფთად ავიდე, ორი პირველი ადგილი მინდა რა. თუ არა და ისე ძალიან ბევრი, მოდი გამარტყი. მიდი კიდე გამარტყი რომ ეგ არის. ეს კი ვერ ხვდება რომ ამას უფრო მალე გავტიხა. ვაიმე ეხა მე კი ვერ ვხვდები რომ ის სუპერს ივსებს. ჯიგარ. ეს ხა მე გადმოვხვდებოდი? რა გეშველება ბიჭო. ვა ღმერთო, სად შევედი ვაიმე? სად გადავრჩი ბრატ, ხო არ ღადაობ? არ იცი აქაც რო გავალ მე, ვერაფერს არ მეშინია, არ იცით? რა ოთხი ფავერქიუბი. უკვე მშვენიერია. ზონა დააკელი ეხლა შენც რა ეგრე. კარგია. ზემოთ არის ფაითი. ბული მეგონა, მაგრამ შელი ყოფილა. რა უშავს, ქვემოთ არის კიდე ერთი ვიცოდი რომ ქროუ იყო, ვაიმე ღმერთო. რა ვქნათ? საით ვაიმე? ვაიმე? აჰა ბრატ. მინუს თასები არ გინდა? არა გინდა აბა. არაფერი, ნული თასია. კაი, გავიდეთ და ხელახლა დავრედოთ. ვა, ვერ ვსუნთქავ ცვირით. თქვენ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოძიება და ზარის ღლაკის გააქტიურება არ დაგავიწყდეთ. და ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ და წელს 1000 გამომწერზე ავიდეთ. ძალიან გამიხარდება და ძალიან კარგიც იქნება. ძალიან კარგ ვიდეოებს შემოგთავაზებთ, ძალიან კარგი იდეები მაქვს რა. მაგრამ მეგობრებო, როგორც გითხარით, სწავლა დაიწყო და ვიდეოები დაიდება ხოლმე შაბათ-კვირა რა. შაბათ-კვირა დაიდება ხოლმე. თორე დანარჩენ დღეებში არ მცალია. აქ ფანტაზია ვიდეო ფანტაზიონი. კაი, ზემოთ ვიღაცა იყო, ვერ დავინახე, ვინ იყო. ნაცვლადაც ვერ მივხვდი. უკვე ტოპ 7, ბაზი იყო მე მგონი. ბაზთან მერობა სურს. უკვე ტოპ 6-ში ვართ, მშვენიერია, აქ ვინ არის გავჩექოთ, არავინ, კაი, ეხლა უკვე დაბლა შეგვიძლია რომ გავჩექოთ. ვერც გავჩექე კარგად, აქ ვინ არის? აქ ვიცით რომ არავინ არ არის, იგივე ვნახოთ აქაც, აქაც არა, კი გავჩექე, მაგრამ მეთქი აიცილა რა. ბაზზე ხართ ან რავი რამე. ბაზის უპირატესობას აპირებს. აუ, ესენი თიმერობენ. ოპა, ხო არ უბერავთ თქვენ. ბაზი რა ნელია ზე მებო. მადლობა სენდი რომ მომგალი. ისევ პლუს 2000. კი ბატონო. არა, გადი play again, არ მინდოდა play again. კარგი რა. მაინც და მაინც უნდა ვიკემბერო. წავიდა, აბა შემდეგი მეჩი დაიწყო, რამდენი ხანია უკვე წავიდა რატო ვთქვი, არ ვიცი. აჰა, უკვე რვა ბრაულერი მშვენიერია, იდეალურ. ქვემოთ ხუთი თუ არში ჩავალ. სონაც დამეხმარება, მერე რო რამე გადავხდები, არ არის პრობლემა, იმიტომ რომ უკვე ვიცი რომ 3000 მოვიმატებ. კაი, ვკვდები ზონაში ვითომ. მშვენიერია, აქ არავინ არ არის, იქით არის მელოდი, არც აქ არავინ არ არის. ბოჩქები გავჩექოთ. აქაც არავინ არ არის. არც აქ არავინ არ არის, არც აქ არავინ არ არის, არც აქ არავინ არ არის, უფრო სწორად, რა ვიდიოს მოდი აქ. ეს არის თვითონ ოთხში ვართ, შესული ძლივს პლუს ესე 1000-ები უკვე ტოპ 3. ვაიმე კიტ. ვიცი რო აქ მოვა. ბრო, ბაზარი არ არის, ბრო. მოდი ვითიმეროთ. აქ არის აჯიმა. ვაიმე, დაბლა. ხო არ გადაუფ შენ ეს მომკლავს. მიდი ბრა და მოვდივარ. ღმერთო მიშველე ბიჭო რა უქნა ხო არ გადაუფ. კარგი, ადი მეჯი გაუგეთეთ. მე მომახტება ეხლა ეს სუპერით. ხტება მიშველეთ. ოპა. ეს ჩემი დრო არის. ჯიგარი ხარ ბრატ. გაიხარე სიმონ. გაიხარე. აბა რამდენი თასი? ოპ, აპა, ეპიკი. ისევ 2x-ია? ოპ, კიდე ეპიკი. ჩვენ კიდე რა რა გამაინტერესებს ესე კაცო. ისიებიო. მი 8000, let's go. აქ უკვე მეორე ადგილი მყოფნის რა. თქვენ მეგობრებო, ვიდეოს დალაიქება, არხის გამოწერა არ დაგავიწყდეთ. არხის გამოწერა და ზარის ღილაკის გააქტიურებაც არ დაგავიწყდეთ, რათა ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. იმედი მაქვს დღეისთვის უკვე ბოლო მეჩია. აქ რა ცუდი სპაუნი მაქვს. ქვემოთ ორი power cube-ია. მაგრამ აქ რო და ეხლა ეს გაბრღავს, კაი, სამივე ნასრულია გვიწვევ და ეხლა დავუშვათ. ერთი ხა მინდა, ერთი ხა. რო არ დაგითმო, ბრატ. ავიდეთ ესე, გადავხდით ეხლა. ეს ჯგუფაში მაჯობებს თავის ჯგუფაში. სად იყავი ძმაო, მე რო ბრაულ თამაშობდი შენ. აჰა, გალაიქებ. ოპ, წავედი, კარგად ძმაო. შენი შენ იცი, არ გვსვათ მალე ერთი power cube იცი. აი, მოდით არ ახერხ თუ არავინ არ შენ მიშლის. მაგრამ ეხლა მე იგი ტანკად იქცევა. გადაიქცა. აქ ვინმე ხო არ გვიკემპერებს? არავინ. ტოპ 4 ვახში. რა გინდა ქროუ რა? რატო არ ისვენებ? რა, მოდი ცოტა ვიკემპერო, რატომაც არა ეხლა არ მინდა რომ ვახ, ვიცოდი რომ მე კი იყო სამში ვართ, მე მგონი უკვე მოვიგე. Power Cube, give me. სად არის იქ ზუსტად ავედი? ზუსტად 25000 ტასზე ავედი. აი ესე ლამაზად იქნება 30000 თასი, აბა რა, ჩემია უკვე. ეგ მოდი გავხსნათ, ერთს არის უბრალოდ ჩვეულებრივი გარანტირებული რენდომ სტარდროპი, მერე აქვერთ და გარანტირებული ლეჯენდარი სტარდროპის გავხსნათ. თქვენ მეგობრებო, ვიდეო დაალაიქეთ, არხი გამოწერეთ, ზარის ღილაკიც გააქტიურეთ, რათა ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. გავხსნათ მოდი უკვე ჩვენი პირველი ლეჯენდარი სტარდროპი, სადაც დავაგდეთ Star Power-ი, აბა რა. მეორე გარანტირებული სტარდროპი, ლეჯენდარი სტარდროპი, ესეც გავხსნათ და დავაგდეთ შელის Star Power-ი, აბა რა. შელი მშვენიერია, უკვე 2-დან 2 მაქვს. ასევე როგორც რიკოზე. რიკოზეც მოავა ჯობია გიჟივით. რავი, რა შეგახენოთ კიდე. მეგობრებო, ჩემ აკაუნტზე არა მგონია რომ რამე დამემატებინოს. მოდი მეგობრებო, აქ დაგემშვიდობებით. თუ მოგიზრმოთ ეს ვიდეო უეჭველი დალაიქეთ, დაკომენტარეთ, გამოწერეთ ჩემი არხი და გააქტიურეთ ზარის ღილაკი, რათა ჩემი ვიდეოები არ გამოტოვოთ. მე კი შეგვხვდებით მომდევნო ვიდეოში დროებით.